ქართველი განდევნილი ქვეყნიდან ფაქტიურად, ნუ ეხლა ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს ამდენი ადამიანი არ არის დევნილი. სოციალურად დევნილია, რა თქმა უნდა, ყავს პოლიტიკურად დევნილებიც, ვინც ვერ მოხვდა ციხეში და აღწია თავი, გამოიქცა, ხო? საშინელი სიტუაციაა ფაქტიურად და აი უფრო კარგად და უფრო თვალნათელი რო იყოს მაგალითად ეს მაყურებლისთვის, აი შედარებებს გავაკეთებ ევროპულ და დაუშვათ აი საქართველოში რა ხდება და რა ხდება ამ კუთხით ევროპაში. დავიწყოთ თუნდაც იქიდან, რომ საქართველოს ყავს 800 000-ზე მეტი სოციალურად დაუცველი ადამიანი, ხო? ამ პატარა ქვეყანას. რა ხდება ეხლა ევროპაში ამ კუთხით, ბატონმა რევაზმა ჩემზე უკეთ იცის, ხო? ევროპას არ ყავს ასეთი ადამიანები, იმიტომ რომ ევროპაში უპირველესია ადამიანის უფლებები, ბავშვების ხო განსაკუთრებით, ცხოველების, ადამიანებზე რომ აღარაფერი ვთქვათ. ხო,.